ხვალიდან ქვეყანაში მკაცრი შეზღუდვები წესდება. საქართველოს მთელს ტერიტორიაზე კომენდანტის საათი 22 საათის ნაცვლად 21 საათიდან ამოქმედდება. 28 ნოემბრიდან 24 დეკემბრამდე დიდ ქალაქებში იკრძალება მუნიციპალური ტრანსპორტი, მეტრო, ავტობუსი და მიკროავტობუსი, ასევე საქალაქთაშორისო ტრანსპორტის გადაადგილებაც. ხვალიდან დაიკეტება ბაზრობები, რესტორნები, სამშენებლო მაღაზიები, საცურაო აუზები და სპორტული დარბაზები, თუმცა მუშაობას ჩვეულ რეჟიმში განაგრძობენ აგრარული ბაზრები, სურსათის მაღაზიები, აფთიაქები, სილამაზის და სპა სალონები. დაკეტილი ობიექტები დროებით 24 დეკემბრიდან 3 იანვრამდე გაიხსნებიან, თუმცა დაწესებული შეზღუდვები 3 იანვრიდან 1 თებერვლამდე ისევ ამოქმედდება. ხვალიდელი დღის 21 საათიდან საღამოს საქართველოს მთელ ტერიტორიაზე შედის გადაადგილების შეზღუდვა, რომელიც გულისხმობს გადაადგილების შეზღუდვას როგორც პირადი ავტომობილებით, როგორც ტრანსპორტით, ასევე ქვეითაც. შეწყვეტენ ფუნქციონირებას რესტორნები და კვების ობიექტები, შეწყვეტენ ფუნქციონირებას მომსახურების რეჟიმში, თუმცა რა თქმა უნდა ესენი გაგრძელებენ ყველას დაწესებულება, მათ ვისაც ექნება წურვილი, გაგრძელებს ფუნქციონირებას მიტანის ან გატანის რეჟიმში. გვაქვს უკვე, როგორც მოგეხსენებათ, გამოცხადებული შეზღუდვები საქართველოს 8 ქალაქში: თბილისი, ბათუმი, ქუთაისი, რუსთავი, გორი, ფოთი, თელავი, ზუგდიდი და გარდა ამისა სათხილამურო კურორტები: ბაკურიანი, გუდაური, მესტია და გოდერძი. ამ ქალაქების ტერიტორიაზე დამატებით ასევე გააჩერებს ფუნქციონირებას მუნიციპალური ტრანსპორტი და გარდა ამისა ყველა სავაჭრო ობიექტი. პანდემიის გამო შექმნილი ეკონომიკური კრიზისიდან გამომდინარე, მთავრობამ ხორბლის ფქვილის სუბსიდირების გადაწყვეტილება მიიღო. სოფლის მეურნეობის მინისტრის თქმით, არსებობს ობიექტური გარემოებები იმის, რომ ქვეყანაში ფქვილის ფასი გაძვირდეს, რაც პურის ფასზეც აისახებოდა. ლევან დავითაშვილი ირწმუნება, რომ ქვეყანაში პურის ფასი არ გაიზრდება. პური არის განსაკუთრებული სტრატეგიული პროდუქტი. ჩვენ გვესმის, რომ მოსახლეობის სოციალური მდგომარეობა არის საკმაოდ მძიმე იმ ეკონომიკური პრობლემებიდან გამომდინარე, რასაც იწვევს კორონავირუსი გლობალურად და მათ შორის ჩვენს ქვეყანაში. ამიტომ ჩვენ ქონდა მუშაობა, მუდმივი მუშაობა, რეგულარული შეხვედრები წარმოებლებთან, რომლის შედეგადაც საქართველოს მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება ხორბლის ფქვილის, ამ შემთხვევაში საუბარია პირველი ხარისხის ხორბლის ფქვილის სუბსიდირებაზე, იმგვარად, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ ის ფასები, რომელიც პურის გაძვირებას აგვაცილებს თავიდან. ამ შემთხვევაში პროგრამა ამოქმედდება უკვე მომავალი კვირიდან, შესაბამისად მოსახლეობას მინდა სრული პასუხისმგებლობა, ამ ცხადო, რომ პურზე ფასი არ გაიზრდება. We'll be right back.